ძვირფასო მოქალაქეებო, გთხოვთ მოისმინოთ ევროკავშირში ვიზით მიმოსვლის წესები, რომლებიც შესაძლოა ძალაში შევიდეს, თუ მთავრობა არ გაითვალისწინებს ევროკავშირის რეკომენდაციებს, დაიცვას ადამიანის ფუნდამენტური უფლებები, გააუქმოს თავისუფლებების შემზღუდავი კანონები და რეალურად შეებრძოლოს კორუფციას ყველა დონეზე. წინააღმდეგ შემთხვევაში იქ გამგზავრებისთვის ვიზა დასჭირდება საქართველოს ყველა მოქალაქეს, რისთვისაც პირველ რიგში მოგიწევთ ჩაეწეროთ ვიზის გასაუბრებაზე, სადაც წარმოადგენთ ვიზის შევსებულ აპლიკაციას, პასპორტის ასლს, ბიომეტრიულ ფოტოს, სამსახურის ან სასწავლებლის ცნობას, მოგზაურობის მიზნობრიობის საბუთს, ფრენის ბილეთებს, სასტუმროს ჯავშანს, მოგზაურობის დაზღვევას, ვიზის მოსაკრებლის გადახდის ქვითარს, საბანკო ანგარიშის რამდენიმე თვიან ამონაწერს, სტაბილური შემოსავლით და მოგზაურობისთვის საჭირო ნაშთით და სხვა დოკუმენტაციას, რომელიც შეიძლება მოთხოვნილ იქნას ინდივიდუალურ შემთხვევებში. ყველა დოკუმენტს თან უნდა ახლდეს ნოტარიულად დამოწმებული თარგმანი. შემდეგ უნდა დაელოდოთ პასუხს. გაითვალისწინეთ, რომ ამ ყველაფრის მიუხედავადაც შეიძლება მიიღოთ უარი, თუმცა რა თქმა უნდა თქვენ ყოველთვის შეგეძლებათ სცადოთ ხელახლა. ან მოითხოვოთ ევროკავშირის რეკომენდაციების შესრულება ახლავე და შეუნარჩუნოთ საქართველოს ევროკავშირთან უვიზო მიმოსვლის რეჟიმი. გისურვებთ წარმატებებს.